სლოგანიც მააგზეთ. მინდა ვიყო ერთი კენტი ბავშვებისთვის პრეზიდენტი. 300 ლარი იქნება პენსია. დოლარი იქნება პენსია. დოლარი თუ ლარი? დოლარი. ამასაც აქვს თავის მიზეზი. 200 დოლარი დიასახლისებს ექნებათ. 100, 150 ლარი უსაქმურებს, უვარგისებს. იმათაც ხო უნდათ სიგარეტი, ცოდვა არ არის, ან ნენებია რა. იტყვით ყველა უსაქმური გახდება. არა, იმას პირად საბუთში ეწერება, უსაქმური. ის უსაქმურობა იმდენად დიდი სირცხვილი იქნება, რომ ყველა იმუშავებს. მაგრამ ხო უნდა შევქნათ სამუშაოები? შევქმნით. თუ მე ვერ გავიმარჯვე, ძალიან კარგი. ესე იგი საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა კარგადაა, ხალხი კარგად ცხოვრობს. ძალიან კარგი, ამაზე დიდი ბედნიერება მინდა მე. რაღა დამრჩა სიცოცხლე 2-3 წელი, მეტი ხო არა, 4. კი, მართალია, პრეზიდენტად რო გავხდი, კაი იქნება, 2 კილო სასისქს მომიტანენ, თონის პურს მომიტანენ, შევჭამ, გავსუქუდები.